Și
Ai ყველაზე დასაფასებელი მე ფიქრობის არის რომ რა თქმა უნდა ხო ჩვენი პატარა ისიც ასე თქვა წული მაგრამ აი ის რომ გამოსცენ ადამიანები ვისაც ესაკეთებს უყვარს ვინც ამას აკეთებს და კიდე თქვენ რაც გაქვთ აი აბრეშუმთან დაკავშირეთ რა წერა ლაპარაკობის ბატონო ხო ჯემს ეს საინტერესო აღაცენით რა მოკლედ გახარებული არის ორი რა ვიცი მაგრამ ხო ვინ აღურძინეთ კიდე ის ოქრონკედის და ვეცკედის კიდევ წინარი ბევრი რამე მაგრამ თავარი ხო დაწყება არის თავის თავი დაწყება არის თავარი ყველაზე რთული დაწყება არის ისეთი ფიქციები აქვს უბრალოდ არ მიჩნევა რა არა უკვე აღარ მომბობ იმას რომ ეს ავაგე ბარგავაგე როი თუ შე შენი გაწეული ვარ რამდენია მარგალიტი? რა თქმა უნდა, 100-120 რაღაცა იყო და კიდევაც დაიმატა. აი ეს ამდენი მარგალიტი ამათ მახელებმა საკითხი დაამაგრა. უნდა აღმოსხოთ მაგ. კი, ყველაფერი გაწევებია. ამას გვერდზე რაც შეჭვი მოყვება, იმის გამო პრობლემებია. ისინიც ამათ უნდა ჩამაგრებულია საკითხი. ავტორები ყველა მოგვიგებს იმის სამომეცი შეიძლება და მაგრამ Ai, ei,
ჩვენ გვაქვს საქართველოს სამწიფო ეკლესიას. იმას ნიშნავს, რომ ჩვენ წმინდას უნდა ემოსოს ქართული ეროვნული მიროს ხარშავთაღდა. მირონი ხარშება და შესამოსული ჩვენი არ ეცვეს. ჩვენ წმინდას რაღაცა ძალიან დიდი ერთმა ერთ საბრძოლოს უკვე პატრიარქის საბრძოლოს შემდეგ თქვენის ნებართვი თუ შეიძლება. კი ბატონო. ვისაც უყვარს ჩვენი პატრიარქი და ვინც როცულობს, რომ მეფე თან სიცოცხლოს უდას. კარგად იყოს. აი თქვენის თამადებით ყველა იმ ადამიანს გაგვიწერთ. სოფიის სიცოცხლე და კარგად ყოფნა ძალიან საჭიროა. ეს ნიშნიება ჩვენთაგანაც. აძლევი მოეწონა ესე იგი, ხო? ძალიან მოეწონა. კიდევაც ეს ძალიან ადრე ეთერი დამირეკა და მეუბნება რომ არწილიო გაგუჭდაო ტახტის წინ სამეგრელოშიო და უნდათ გაკეთებაო და მომიტანეს რაღაცა არწივი, რომელიც კონდოლს უფრო გავდა ვიდრე არწივს და ეს სამც მახასიათებს არ გარდიან გარდა მაგისა ის ნამაზლიყის უფრო გავდა ფორმით და ნამაზლიყის ფორმის იყო და ცოტა ავიმბრიზა ეს როგორ გავაკეთო მეთქი ეს რა სამ მოიტანეს ეს რა არის მეთქი და არ ვიცი ვიღაცამ შეწირა მაგრამ დასრულია ძალიან და ახალი შეჭირო მეტი რა გზა მქონდა ხომ ვიცი კომპიუტერზე და იგივე ამოიღე და მოკარგეთ მეთქი, მაგრამ იმ დღიდან დაიწყო ჩემი სერვისების აზრი. და ჩაცივები ფორმები გაფრენილი დამჯდარი როგორ უნდა როგორ უნდა შედა ეს მუზეუმში მე რა თქმა უნდა სპეციალური ვიზიტი მარი ქარგება და დაახლოებით ეთერი მოწმინდა სამებაშის აღდგომის შემოვიდა თვარ და ესე ეკლეს და ესე ეს ქართული ეს ქართულია ეს ძალიან მაგას ვიციაო თან იკითხა ვიციაო და ამ ჯაიასე განვითარდა ყოველ ბატონ ბოლფანს ხო ეს გვაქვს იმის საშუალება თქვა რომ აი ამ ნამუშევარზე რაც არის დატანილი რაც არის ნამუშევარი რაც არის მოხარგული ამ ყველა წესის ყველა კანონის დაცვით და ყველა სულიერებასთან ახლო და ჭედრო კავშირში მყოფი არის და ეს იყო საწყისი და ამის უნდა განსაკუთრებული მადლობა გადამხადოთ ეთერის და ეთერის მასწავლებლებს არ შეიძლება ხშირად ვიგონებთ ხოლმე რა ვიცი ბევრს აი სულ რამდენჯერ სულ ეთერის მაგას მეურები ღმერთმეს დიდხან საწოცხლოს რომ არა ის შამისი ვიზიტი ნუ პატრიარქის გულშაკურთხევით რა თქმა უნდა ქალბატონ ნინასთან ქალბატონ ეკატერინესთან ქალბატონ ნინო გამარჯვებულს რომ არა აი ამ ეს საქმე ხო დაკარგული იყო ფაქტიურად არა აი ამისთვის პირადად ეთერის სულ ყოველთვის მადლობა სუხდი და დღეს განსაკუთრებით ჩემი სიცოცხლე და აი იმათი გაზრდისთვის ვინც ის პაწაწულა ხელებმაც ეს შექმნეს ჩქარა ჩქარა რომ მუშაობდა ნემს რო ჩაასწავლნენ და თითი დააბალებს ის და რაშველი ბაგუნები აბა ვარჩად ისო და ჩქატო მერთმა შენ შოვა შენი ამა ყველაფერი შეიძლება იყოს ხალხმა
წინ დახვედროდეს შენს მოდგმას ყველა შენი ანს და აი დიდი მადლობა და მერცმა კიდე შენი პედაგოგების და ჩვენი ძალიან ჩვენი ძვირფასი ადამიანების სული ქვეყნად განათლოს და სასწავლებლად დიდი მადლობა აქვე აღნიშნოთ რა ეს ყველაფერი ნაკარგობა არ და ყველაფერი მაგრამ პატარა სიახლეც ხო შემოვიდა ნაკარგობაში მინანქრების სახით აქედან რო გადაფრინდე გადმოფრინდე გერმანიაში ის როის ორი ჩავედით რა თქმა უნდა ველოდენ მოგვიტანეს ოღონდ ასეთი რაღაც ახლა ახალგაზრდაზე ჩამოვიდა რომ იფიქრებს რა მაგეთა ჩვენისათვის დაგვაყარეს თავზე ჩაფები კი არა ოქროების ყველაფერი არც ერთი არ მოუწა წამოვიდა მოცარულები ძალიან თავიანთი იყო არ იყო ისეთი სისქე მიკრონებით როგორც თორმე ამათ რო ჭირდებათ ესეთი მადლობა მეც ისე და ისე აი აქ აქ გამიგრეთ ჩვენ რამდენს ვიშენობთ იმ აზერბაიჯანში ჩვენ სახელოსნოს კიდეზე გადამოვიდა და ყავზე რბი გაკეთეს ვერაფერი აი რამდენი ხანი ვფიქრობდით მაგას და გაიხარეთ რა და მე გიორგი იყო. გიორგი ხო? და მე გიდას უკვე ეს უკვე კლასია. აი ეს ნუ ჩი. აბა იქნება უფრო პრეზენტაცია ხო? ამ სამების ტაძარში ან სადღაც. ეხა ეს მე მგონი უნდა იყოს და თან რა ხდება ეს ეს პირველი პრეზენტაცია ეხა თქვენ რო ყვებით აი ეს გამორჩა, ვიღაცა გამორჩა და შეიძლება ამას ისეთი სახე მისცეს, მიეცეს რომ რაღაცა ისტორიულ მოვლენად დარჩეს, ხო? კიდე თქვა თუ არის ისტორიული, ნამდვილად არის. სახე მიეცეს, რაღაცა არის, მაგრამ ნუ დაიწეროს ტელევიზიაში კი გავაციხოთი, მაგრამ თქვა უცხებაში რომ დაიდოს რაღაცა, ის კი საბუთია, ხო? კი, მართალიც არის. არა, საბუთი როში ტელევიზია და საბუთი Thank you.
იმან გადახართ ხო? ნიკო დახვიწები რა. თავისი გულები ფიქსი მაგაში რა იყო ეს ანუ რა სიმბოლო ჩვენს პატრიარქს
დღეგრძელობა, ჯანმრთელობა და მრავალჯერ ეხმარეს ეს შესამოსილია კონას ეთქვია. ეს შეფათო. ძალიან დიდი მადლობას რომ ეს საქმე იმის კუთხით აღდგა. მოწმინდეს დიდ მადლობას იმის გამო რომ ეს საქმე იმის კუთხით აღდგა და შეგვიძლია იმის საშუალება რომ ამ საქმის მადლი მიგვიღო და მოწმინდეს ისთვის ეზეთი სამას ჩვენც ეს უფერე დიდი სიხარულით ბედნიერება ყველას მეტყვი მოახმარეს მშვიდობაში და ჯანმრთელობაში ეს მადლობა დავიწყებ, რა თქმა უნდა, ყველას უყველას ძალიან დიდი მადლობა, ეს ესეთი მართლა ისტორიული საქმე გააკეთა და მრავალმხრივ მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა, იმიტომ რომ პირველ რიგში, რაც უნდა ყველასთვის, რომ მოწმინდეს ისთვის გააკეთდა ეს ყველაფერი, მეორე რომ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ხორც შეასხავდა და დახარჯავდა არა მარტო მატერიალურ სახსრებს, არამედ ძალიან დიდი შრომა გაიღო ქალბატონმა მარინამ ამისათვის და უღრმესი მადლობა მას ამისათვის. მესამე რომ იყო ადამიანი, რომელმაც იცოდა ეს საქმე და მეცნიერები, რომლებიც დაეხმარნენ აი ამ ყველაფრის სრულყოფილად განხორციელებაში და ყველას ამათ კიდევ დიდი მადლობა ჩვენგან და ზოგადად საზოგადოებისგანაც. და რა თქმა უნდა აი ამ ახალგაზრდებს, რომლებიც აი თვითონ ნემსის ამოპრაზე იყო დამოკიდებული ამ სილამაზის და მშვენიერების შექმნა და მე განსაკუთრებულად მიხარია მათ შორის ჩვენი სასულიერო აკადემია სემინარიის სტუდენტიც არის და გამარჯობა რამეთქი რომ აი ამ მნიშვნელოვან საქმეში ძალიან დიდ საქმეში მანაც მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ჩვენც მადლობა რომ მოგზარდით. თქვენ დიდი მადლობა. გაიხარეთ ეს ამაზეს მასიათ. რომ მიშვიდი ხოლმე იქიდა რა შესამოსელზე მივდივარ პატრიარქის შესამოსელზე და აკადემიიდან რუსულიდან უნდა წავიდე უშუალოდ. წადი, წადი და რა ვიცი, ყველა წვილია, ხალბეტონი რუსუდანის წვილიც არის. მეზობლის წარის იმ პარიათის მიერ განწყობის კომიტეტს და მე მინდა იყო თამარ პანტალიანი ჩვენი ქრისტიანული საპატრიარქოს ქრისტიანული ხელოვნების დივანმა გითხრა შეგითათო ეს დღევანდელი დღე რა არის შეფრთა მაგრამ როგორია შემიშთანდაჭრილება გითხრა შეფასების თვალსაზრისით რა თქმა უნდა ეს დამუშევარი და შეაფასონ უშუალოდ სპეციალისტებმა, კარგველებმა და ამ დარგის სპეციალისტებმა ხელოვნებად წოდება და ისტორიებმა, მაგრამ თავისთავად ის რომ დღეს საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის დაწყებული საეკლესიო ნაკარგობის განვითარების თვალსაზრისით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და დღევანდელი დღე არის ამის დასტურება. და მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის საეკლესიო ხელოვნების ის დარგი, რომელიც
სულად განსაკუთრებულ გასაქანსაც და ლოცვა კურთხევასაც თითქოს ადრეს ქალებს და გამოხატველი არის აი ქალის განსაკუთრებული სიყვარულის ეკლესიისადმი საწმლოებისადმი, თავისი პატრიარქისადმი და ამ თვალსაზრისით გონია რომ დღეს ძალიან კარგი დღეა. დიდი მადლობა ჯეიხა. ქალბატონებს და მინდა რომ თქვენ ქალბატონი მზია კეთხოველი, როდესაც მე პირველად ნაკარგობის კუთხევით მივედი მუზეუმში, დამხვდა ამ განკუთვნილების სული შამდგმელი გამგე მისი დაარსებული იყო და ძალიან ბევრი სირთულეები სამჭოთა პერიოდში ერთად გამოვიარე. რომ აღგვედგინა ეს, დიდ მადლობას უთხრით. მე მგონი გახსენებს მადლობას თქვენ მოხდით და დაიწყეთ ამის დროს საქმე. ქალბატონებს ზია თქვენი დიდი დამსახურებას, თქვენი ჯერდამერე გამოცდების შევრების ბრეგდელობას, ჯანმრთელობას იზრდებით და აი 25 წლის წინ რომ მისურვეთ უცნეს და დღეს შეცვლა თქვენთვის რას ნიშნავს ეს შესაძლებელი. აი სამუშები იცით რა, თითქოს მე თვითონ გავეკეთები და ისეთი დიდი სიამოვნება და ისეთ მაღალ დონეზეა სულ ყველაფერი გაკეთებული რომ აი ეს მისთვისაც გაკეთდეს აი ესეთი სამოსველი და ქართული ეკლესია შეიმოსოს ლამაზი და ღირსეული სამოსველი როგორც პატრიარქი ცალოს. დღევანდელ შესამოსველი სულ მცირეოდენი წვლილი მაქვს შეტანილი აი ამ საქმეში. მე ვორ ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენი პატრიარქი შემოსება ნამდვილად ეროვნულ, ნამდვილად ქართულ ტრადიციებში შესრულებულ და ძალიან მაღალ დონეზე შესრულებულ არაჩვეულებრივ ქართულ შესამოსელში. მესამე კიდევ ის, რომ აი ამ საქმე ძალიან ბევრი აკადემიასთან დამაკავშირა, ძალიან ბევრი კარგ ადამიანთან მაქვს ურთიერთობა და რა თქმა უნდა პირველ რიგში მადლობა გმეთ იმისათვის, რომ არსებობენ ქალბატონ მარინას ნაირი, ბატონ ოჯოს ნაირები, შენაირი ადამიანები ჩემო ერთობა, რომლებსაც აი ნამდვილად დიდი სიყვარული, განშემული გულით აი აკეთებენ ამ საქმეს და ეს არის კონდიდესი საქმე, ნაკარგული ფაქტიურად, ნაკარგული ხელოვნების სამოძიდება ჩვენის გამოსვლის ძალის დიდი მადლობა ყველას, ნამდვილად, ნამდვილად თქვენ პატრიარქის კუთხით, მაგრამ თქვენი გარდით და თქვენი შრომით. სამჩო ძალიან დიდი მადლობა ყველას. ვიც პატარა ცოცხალებას ხედავს, ჩემთვალით ხედავს, იმ ტრადიციების აღდგენას, რაც იმ ტრადიციების აღდგენას, რაც წლების მანძილზე, საუკუნეების მანძილზე საქართველოში დაუნდებელი იყო. ბედნიერი ვარ, ბედნიერი დღეს. გაიხარე, გაიხარე. აღდგა ეს ძველი ტრადიციები, რაც ქართული ნაკარგულისთვის იყო დამახასიათებელი. ეს არის პირველი ნაბიჯები, პირველი მერცხალი. იმედია რომ მალე უფრო უკეთეს ნახევარს ვიხილავთ და უფრო გამრავლდება ეს ხელოვნების ეს დარგი საქართველოში. ფიქრობ ხო ძალზე გამორჩეულია ქართული ნაკარგობის ისტორიისთვის, რამდენადაც დღევანდელი დღის პრეზენტაცია ეს იყო წარმოდგენა იმ წარსულის გაცოცხლებისა. თავისი ფერადოვანი გამით, ხატყული გადაწყვეტი, საერთო სისტემით, რომელშიც უკვე ჩანს როგორ აღდგა ამ ქარი. აქ დასაფასებელია არა მარტო ის ადამიანები, ვინც ეს ტრადიცია შემოგვინახა, ცხადია მუზეუმები, რომელთა თანამშრომლები ესეთი დაუზოგავი შრომით ცდილობენ, რომ ეს ყველაფერი გადაარჩინონ. ამავე დროს ის ადამიანები, ვინც სრულიად უანგაროდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე უნდა ითქვას, რომ ლამის ნახევრად მშიერნი ეს ცუდად არ გამიგონ, ასე ამ საქმეს მოკიდეს ხელი და ეს საქმე იწვის. ეს სწორედ ქალბატონ ეთერის დამსახურება გამბავდა, მან ეს შესანიშნავად გაიგო. მიუხედავად იმისა, რომ მას მართლა არ ჰქონდა არანაირი შემოსავალი ამ მხრივ, მაინც ეს არ მინდა. მან გაზარდა მოწაფეები ასევე და ასევე ძალზედ დაფასებულია
სპონსორი, რომელსაც ეს საქმე შესაძლებლად დაითავისა და მისცა სრულყოფილება. იგი შეიკრიბა ეს სამი ნაწილი ერთად გაერთიანდა და ჩვენ მოგცა ერთი მთლიანი. Და ვფიქრობ, რომ ეს არის დასაწყისი უკვე ძალიან დიდი საქმისა. Და ჩვენ გვაქვს უკვე შედეგი, მაგრამ ეჭვმეპარება, რომ შემდგომ უკვე სერიოზულ აღორძინებას დავინახავთ. ის რაც აქ ნაკლულია, შემდგომ თანდათან შეივსება და მერთმა დაიფაროს ეს საქმე, მერთმა დაიცვას ყველა ამ საქმის მონაწილე და სიკეთე და სიხარული მისცეს ჩვენი ქვეყნის სიძლიერისა და დიდებისათვის. გაიხსენეს ლექსებობა ჯამში გერმანიის ოქროჭედელი ჩვენი მინაქრის სპეციალისტი ძაფებინიც გაგვიკეთა და ესე რომ ძალიან კარგი ახალგაზრდა კაცი ნუგეში და იმედი. ახლა ბატონო ელგუჯა აუცილებელია და გვინდა რომ თქვენც მე პირადად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ელგუჯას, რომ აი ესე მხარში წარფ შეუხვევათ უდგას თავის მეუღლეს, თავის ულამაზეს ვაჟის ჩვენი პატრიარქი ერთ სუპერს ესეც მისი პატრიარქობის პერიოდში რომ ძალიან დიდი ჩემი ასაკი და გამომდინარე გავიარე და გასულების ზეთი ეტაპები და ჩემთვის აი არის გაუგნებულება რომ აი რა დონეზე არის დღეს საქართველოში ის დიდი სიყვარული გვერდის მიმართ რაც საქართველოშიც და რა თქმა უნდა ჩემი ასაკისა და ამით მე მგონი ერთი კიდევ კარგი საქმე გაკეთდა რაც ჩვენ ერთად გააკეთეთ ეს ყველაფერი მოხდა რაღაცის შემობრუნება რაღაცის აღორძინება ქართულის რა თქმა უნდა ტრადიციულის რაც იყო ასეული წლების წინ და თუკი მომავალშიც კიდე ჩემზე რაიმე იქნება დამოკიდებული მე ყოველთვის დიდი მადლობა და ღეგდელობა და ჯანმრთელობა და გამრავლება ჩვენ მის სამშობლოს მიერ ზედმიერად გაიხარეთ, მადლობ, მადლობ, პირიქით მადლობ. თუ არ გიწყეთ, ჩვენი ოჯახიდან პატარა მადლი მიმოვთ. სიკეთე რომელიც ასე ფირს, ფირს ველოდები და ფირს ერთ თან მონაწილეა. მე მონაწილეა და ასაც ეპოქმის რა თქვი ეს. ეთერი ჩვენ ვისი უცემ აუცილებელი რამე ჩვენ ზედმიერად. აფონდის გაგებსანდები. მართლა ხარავდეთ წმინდა ნიკოლოზი, არა ჩვეულებრივი ადამიანი.